საღამო მშვიდობისა. ეს ორის ხელის ქნევას რას მივეჩვი ეხა, ნუ, ჰა. როგორ ხართ? რა ხდება თქვენსკენ ახალი? იმებით მოვედი რა თქვენ ნაყიდობებით ხართ ხო? საზამთრო? საღამო მშვიდობის. როგორ ხართ? დაკარქულები მოვედით. გუშინ არ გადაგვიღია. გუშინ არ გადაგვიღია? ეს ჩემი წამლებია. საპირფარეშოს ქაღალდები. იტყვი დედა იმას? ვიტყვი ბოლოს. მე ვიყიდე და კიდე გაიარსა და არაფერს გავაყოლე. კარდიომაგნილი. ერთხელ კარდიომაგნილი იყიდა ხალხნო. სისხლის გამათხელებელი როა და ნაგავში ჩააგდო. ამ საზამთროს არ დედაჩემი კი არა, უფრო სწორედ მე ჩავაგდე ნაგავში. მაგას დავჭრი მერე. ეს ვიყიდეთ, რა ვიცი, შოკოლადის არის თხილიანი და ის შუქი რა ცუდად ანათებს იქიდან. რატო? ეს პარკი რო აქვს ჭყვინა. ჩავდგავ ოქსიგენი. ეს ტუალეტის ქაღალდი ჩადგავ? პარკს თუ რას ვიზამ რა? არა, პარკი კი არა. ეს აი ეს რო აქვს. აა. ამას მაცივარში შევდებ. ყავა, ნესკაფე. ნეჩკაფე, ნეჩკაფე. და მე პატარა ყავა ვიყიდე. ყველი, ის არა ქვია, ფირფიტები ყველის. ვაფლი შოკოლადით ვაფლი და ვაფლი რძით. ორი ძიხვი. ძლეხვი. ძლეხვები შევდებ. პატარა გაზიანი წყლები. ერთი დავლიეთ. ნახევარი დავლიე რაც იყო. ეს კაი ბუთილკეებია უყვარს დედაჩემ. არა, ეგ არ გადააგდო მაგ გაზიანი. ისინი რა ქვია? სტაფილო. ჭარხალი. ჭარხალი. რატო კაი კიდე? კომბოსტო. რა რა პატარა თავები იყო კომპოსტოები. ო არ არის ახლა ეს. კარტოფილი. კიდე ის კი დაკლიკავ. რა იცი? როგორ? აგერ გამოჩნდა ჩემი გოგო. კი რა გადავიდეთ. აიღებ ამას და ამას ხვალ ბორშს გავაკეთებ, დღეს სხვა რაღაცას გავაკეთებ. ხო. დღეს ის ჩემი საჭმელი გამიკეთე. ნაბეღლავი. ხო დაინახეთ. მაკარონი ხალხო. ესენი არ დამავიწყდა. ხელსახოცი. კიტრის პორტიელი. ტომატ პასტა. თევზის კონსერვი. დააყენე სამშობლოში. არაჟანი. ნაყინი. შედე ის. ერთი კილო იანი ყოფილა. თეთრი ეს მე შევეწყო. მან როგორ დამეცხა ხალხო რა არის არ ვიცი. მე მივიდრა მაგას ერთი. ეს სალფეტქი ვიყიდე კიდე. მჭირდება სალფეტქი. ეს კიტრის წნილი, ტომატი. ცხიმის ამომყვანი. ამასაც შევდებ დროებით და მერე. პური. როგორ წელს მივიღებ. ვიეტყობა ახალია ეს. ცოტა თბილია. ხო, პური ახალია კი. კოკა-კოლა. მოვიცი შევდო ესეც. მოუგებიანი ყოფილა. ფეირი. ეს რაღაც ლიმონათი. შედენ რა გეხვწები ის. ეს რა არის? მალაკოები. ესენი მალაკოები. მინდაო და შესქელებული რძე. აქციაში იყო და იქ. ეს გახეულა. ნაკლისი ნაგებია ნაგებში. ესენი მჭირდებოდა მე. ეხლა რა მინდოდა თქმა? ხო, ფასები გითხარიო ხოლმეო და გეტყვით. ამებს აქ შევდებ. მის რო გეყიდა სარეცხი საშუალება. ეხლა ქვევით არ ჩავედე, მერე ვიყიდი კიდე მაგას. მანდ არის 20 წუთი პარკი. გაზიანი სასმელი 2 ლიტრი კოკა-კოლა 4.15, ლარი პური 2.75 საზამთრო ფერადი 2.74-ის გამოსვლა. რა? საზამთრო. ხო. 3 და რამდენი? 2.75. 2 ლარი და 75 თეთრის. ლარი ღირს. ხო. 90 ღირს მეორე ჩვეულებრივ. ხო, ის დიდი იყო ნეტა. დიდი არ იყო, მაგრამ რა ვიცი, ეს არ ჩია გიორგი, ამას წავიღებ. ისიც ფერადი იყო ის მწვანე გარსით. რა ფერი? ყვითელი? არა, ის წითელი იყო მგონი. და ჩვეულებრივი სტანდარტული საზამთრო რომელიც არის ზოლები რო აქვს. ეგ 90 ღირს. 4 ლარი შესქელებული რძე. ცხელა. ჩართი დედა მადანა გეხვეწე. ესე დავიღალე, რა ვიცი, გადაბოდიები, გადმობოდი. მაგათ გადმოვედით. ვის? მაგათ მოგვიყვანა, რა ქვია გიო? ჭურჭლის სითხე. გიო, რა ქვია? ათო. 8.94 ჭურჭლის სითხე. ლიტრიანი ყოფილა ეგ ა. ფეირი. ლიტრიანი ყოფილა ფეირი. ხო, ეგენი დიდი. დიდი ვიყიდე, ხო, ერთი ცალი. ხო, დიდი მინდოდა პაპა. თურქეთში როა ხო სულ დიდები, ისინი ჩვენთან არ არის. აი მე ასე ჩამოხონდა. ხო, ეგენი ჩვენთან არ არის რაღაც ლილოშია მე მგონია, ცხელი რო აქვს. 10 ლარი ღირს. აი, თურქული, ის თურქული. სად არის? 10 ლარი ღირს, მე მგონია ლილოში. ისინი რო იყიდება, რა ქვია, პარაშუკები რო იყიდება, იქ იქნება. იქ იქნება, ხო. გაზიანი სასმელი, ქილა. 2.95. საზამთრო შემეშალა ძეღან. რა და? არ შეგეშალა ორი და რაღაც. 2.74, 95. ხო, ორი და რამდენი? 2.74 ხალხო, უკაცრავად შემეშალა. 5.99, 6 ლარი საწმენდი სითხე. ეს არის აქციაში იყო ხო გიო? ხო. აი ის გაცხიმეების ამაში დააკლდა და შკაფები და ისინი დავიწყებ ნელ-ნელა 36 და 95 გადავიხადეთ ამაში. ა? 36 და 95. 90 არა, უბედურებაა. 40 თეთრი პარკი, ორი ცალი. პარკები და 4 და 4 ლარი და ერთი თეთრი კარტოფილი. ქშივა? ლარი და 67. თუ იმას გავაკეთებ და კომბოსტო. 67 თეთრი ჭარხალი. ლარი და 4 თეთრი სტაფილო, იმპერატორული. ქინძი დამავიწყდა. უი. პამიდორი ვარდისფერი იყო და არ წამოვიღე რა. როგორ არ მიყვარს? აუ როგორ არ მიყვარს ხალხო ვარდისფერი პამიდორი? და ის არის რა ქვია, მეორე იყო პატარები და 4 და რაღაცა ეწერა. 4 და 99 მე მგონი, 5 და. ხო. არა, ახელები ჩვეულებრივი პატარები. ჩვეულებრივი პატარა, ხო პატარები და 4 და რაღაცა იყო. ამბავი 4 ლარი კაცო ახლა პამიდორი. ჯერ. მე რა ვიცი. 5 და 95 ტომატის პასტა, 425 გრამიანი. 998 ნაყინი. ამაზე აქცია ყოფილა დაკლდა. 4.99 სვანური 15% არის. არაჟანი. 2-3 ლარი კონსერვი მჟავე კიტრი. მინერალური წყალი 85 თეთრი. აი მე როგორ დავიწყო არ იცი რა ვიცი. რაზე? აბა რა ყველაფერი ძვირია მეთქი. ძვირია რო ამბობ არ მიჯერებთ. როგორ არ გიჯერებ? ლარი და 50 მინერალური წყალი. ლარი და 50 ის ისა რა ქვია. ნაბეღლავი და ქვევით რა ძვირია. აქციაში იყო ეგ ნაბეღლავი დედა. ქვევით ორი ლარი. ლაპარაკ. 2 და 59. ეგ არის მთავრობის, თევზის კონსერვი. კერძო. 2 და აქციაში იყო ლარი და ისა, მაგრამ ისა. ხელსახოცი ხელოსანი. ლარი და 30 ხელოსანი. ხელოსანი არა ის კიდე. ხელსახოცი უკაცრავად 2 და 30. ხო, ეს ლარი. ხარისხი ვიყიდე. მაკარონი. ისინი არ არ გაკაცებენ, თეთრი მოფლაჩულებია და ხილებზე გეწებენ. 9 და 59. ხო იცი? გრინ. ერთი მე იქონა წავიდე იმაში, აი ნათურღში ხო? გრილიაჟი რაღა უყვება. აა იმას ქვია გრილიაჟი, რა ქვია? შოკოლადის იმას. ხო. გიორგი კიდე რაღაცა მოგივიდა. მთელი ქვეყანა. ინტერნეტი ჩართულია? ინტერნეტი მაქვს ეტყობა ჩართული. ალბათ რა ვიცი. მტკრიწვინი არ იყო და ისე ხმა გაქვს დაწეული? ხო, ხმა მაქვს გათვლილი. ყავა, სნატი, კლასიკი, ნესკაფე. 7 და 90. რა? პატარა ყავა. ხო, არა. პატარა. და ისე 14 ლარი ყიდა. ვაიმე. და წონის არ ქონდათ და. ლარი, ორი ლარი ვაფლი. აღარ არ არის. 9 და 80. იმიტომ ვიყიდე იგივე პატარა. სერველატი, 3 და 4 ლარი. მდნარი ყველი, ყველის ფიტები, 60 თეთრი ტუალეტის ქაღალდი. ეს 88 ლარის იყო. ვსო. ახლა მე ხალხო რაღაც უნდა მეთქო. დიდი მადლობა რა რა მეთქო? ხო, იმაზე უნდა მეთქო. თანხა ჩამერიცხა. ჩამირიცხეს უფრო სწორად. მადლობა. სახელს არ ვასახელებ, იმიტომ რომ შეიძლება არ უნდა. მადლობა. ორი იმდენი დაგბრუნდებოდეს და უფალი გფარავდეს, ჩემო ძმაო. დიდი მადლობა ჩემო საზამთროს დავჭრი. ბიჭო, გაიხარი, გამრავლდი, გაბედნიერდი. ღმერთმა ბევრი მოგვცეს. ბევრი მოგვცეს. ბევრი. და უფალი იყო შენი ფარველი, მუდამ და მუდამ. ჯანმრთელობა მოგვცეს შვილ-ღმერთმა. ბევრი მოდი დაჭერი ახლა, გავრეცხავ მას და დაჭერი. გავარეცხე, მიდი. დაჭერი და გიორგის პატივისცემისთვის ღმერთმა სულ ბედნიერად გამყოფო შვილო და გაიფარე. მოვარტყამ ხო ეხლა. შაჟანო შაჟა. გიორგი ესაა. რა უშავს ეგ რო აქვს მე? პატარა თასი წამოიგე და თასში ჩაჭიდი რა უშავს. მინდა კოდნოცი რა ვიცი შეიძლება. ჰა? კოდნოსი რა თუნდა? გიო მედი აი ეს ერთი ხელსახოცი გამიხსენი რა. რაზე? გამიხსენი და გავწმინდავ ამას. დილოთი გაწმინდე რა არა არა, მომეცი ხელსახოცი გავწმინდავ. გახსენი მომეცი რა გახსნა არ უნდა. მაგ გიჭირავს ხელში. ვა, მიდი დედა გამიხსენი. მოიწა მე. ახ შენი. რაიმე იყოს. ყანს. კანს მიყვება. დაწებებული აქვს როგორ უნდა მოვაცა. რომელია გახეული პარკი? აი რომ ნახე კეთილი. ესა იმედ გამოტანილია. ამი რომის ფიქრი? იქ. პურებს ჩავიტანე. დატოვე ერთ ხო უნდა აქანებიც. გემრიელია. საერთოდ დანები არ ჭრის. მერე კაცი ჩინახა სახლში. არა, სალესი. ხო სალესი იყო. ჩემი ხელები კიდე იმას არ ლესავს. რა ქვია, დანებს. და ტყაჩილა კიდე მე არა ვარ, თუ რაც ქვია. ანუ წვრილია. ძალიან გემრიელია დედა. ტკბილია, რო გაცივდება უკეთესი იქნება. ბევრად უფრო ჯობია იმას, რა ქვია, ჩვეულებრივს. წითელი კახეთის არის ნე. აუ რამდენია კი? გიორგი რა, რა გაყვირებ შენ. რა გაყვირებთ ხალხნო რა? რა ვიცი, რა შეიყვირე შენ. შენ შეიყვირე, შენ. მე დავიწყე და იმან დაამთავრა მე. ხო. გასინჯე დედა, გასინჯე და შეამოწმე, შეაფასე. კაია. კაია? უიმე, კაი 15-ს დავუწევდი ამას. 20. რა უკან რაღაცა ყოფილა. ეგ იგივე ჩემ ბოლომდე რაღა უნდა ეს. ჩვენზე ერთი შეიძლება რა. კახეთისში არის მოყვანილი. კაი საზამთროა და მაგიტომ. საზამთრო კახეთშია მოყვანილი. კახურია ესა, ხო? კახური, კახური. გამოყვანილი არ არის, ესეთი ჯიშია. ძალიან გემრიელია ხალხნო. სუპერ. 10-დან 10 დავუწყეთ. 10-დან 20. 30-იც შეიძლება. კი. საზამთრო არ უნდა დავჭრე ხელით. გაანებე თავი გაჭირვება ყოფნის ყე რაღა მოგიჟინდა. არ გატოლე. რას? უნდა გავძულოთ, მეტი გზა არ აქვს. გავახსოვ. თვითონ გაჭირვება მე ხო უნდა ვიცინო და გავერთო. სოციალურ სივრცეში რო შედიხარ, ან იმას დაგიწერე რა. ო, მაგაზე არ ვიძახი, მე უბრალოდ ვერთობი. არც დავიბლოკიე. არც დამიბლოკია. გამოჩნდება ახლა საზამთროს რო ვჭრი, მაშინ გამოჩნდება ხოლმე. საზამთრო სეზონის მოვა და დაუდგება სეზონი იმების კომენტარების. დიმუ? კი. დიმუ. ლაიკო. ეგ არ შეიძლება. ფეხით დავჭრა? ალბათ. ალბათ რაღაც ახალი მეთოდი იცის და ჩვენ ქათმებსაც გავასინჯოთ ისა გიორგი. ყვითელი საზამთრო. არ უნდათ ბევრი, ძალიან ბევრი მოუვათ. გავასინჯოთ ქერქეები, მოჭამე. ამას შევდებ მაცივარს, შევდო? შედი ხო. სუპერია რა. ნესვიც არის ხო? იქა სხვანაირი ნესვია ისა. ხო, კანი უფრო ყვითელი აქვს. ნეტა კაი არის ის ნესვი. მოიცა? აი მოდი. პატარა მინდა. აი პატარა შვილო, თუ უნდა იყო ხო? გემრიელია. გემრიელია. 28-ში გათამსა შევწვავ. ხინკალსაც გავაკეთებ. ეს აქციაში იყო ესენი ნელი და ესენი კარგია რომ ვიღაცა მოუდის კაცო ის არის ყავაზე კაი იყო. ეხლა გიორგი გავაკეთო საჭმელი თუ ის არის უცბად გაკეთდება. თუ ჭამოთ ჯერ. ჭამოთ. რა უჭამოთ? კალბასი ხო არის გავჭრათ ისეთი და იქ წეწმაში ხო. ტილო მოყე რა. ტილო. ამას ნუ აჭრი ბებო. კარგი ეგანა. აჰა. კარგია, მაგრამ ნუ აჭრი. ხო არა. სპეციალურად უშვებ. ვერ ერთი ტილო მაქვს ხოლმე. ტილო გარეთა მაქვს ტილოები გაფენილი რო ისე აჰა გიორგი. მაქვს ხოლმე. ესეც გადაიღე. რამდენზე ვარ გიორგი? ამას წავუღებ მე. 21-ზე. გათმობს. იმიტომ მალე ხო მოუწევია. არ არის არავინ. მე გათმობთ, რა ქვია იმას. აუ. აბა ნახე ვინ არის. ჰა? ლელა. აა. მეთქი მარინეა. ჰა? ხო რა ხდება ახალი და კარგია ჩამოსულა და მომე ის კალბასი და დავჭრი. მოიწერ ერთი. მომო, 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 იქ წნილიც ხო გვინდა? წნილიც მინდა. ბევრია ჩემ სიტყვა უნდა. უყავს ერთი წუთი მივწერ ნელას. კალკა თუ რაღაცა დღეს მომწერა და ეხლა რო წავედი მომწერა როგორ ახარ და დაუბრუნე. ოქი მოიწმინდე გიორგი. თითრი მცნილის. უკვე მაგივითარე რა. ის გაგიხსნა ხო? ჰა? გაგიხსნა ხო? ისიც გამოვიდა რა ქვია. რა? ლიმონადი. რომელი პეპსი? ო, კოლა. მოდი ბებო და მოგაცინე. მომიწე ცოტა თაუკა, მოდი ბებო. მოდი. ოი, მაცადე ერთი წუთი მოვიცნი. ქოლა ქოლა ქოლა. დადე იქ. ახლა გიოსა. დოუდე ბებო. ხო, შენ რა მინდა? ის უკვე გახსენე რა ქვია. თითრი მწნილი. ო, რა სუნი ამოვარდა? ქიმიის ხო? ქიმიის. პირდაპირ ქიმიის სუნი ამოვარდა ხალხო. მიდი დედი ის ჭიქები, ყვავილიანი ჭიქები რო არის მაღლები. აი აქ ზემოთ. ჩაშკები კი არა, ჭირა. ისინი წვერის. ჩანგალი აღარ არსებობს. აქეთ არა დედა. იქით ხარ. ვერ გვაქვს იმდენი გილაბია შენ ჩამოაგდებ მაგას აი. ჩამოვაგდებ კაცო. აბა ყვავილიანი ჭითებიო. აი ზევით ხო ეგენი ყვავილიანი. ყვავილია? რა ვიცი რაც არის ხო არის კაცო. გაიგე. ხო გაიგე და. რა არის ყვავილი ვიღაცა კაცი კაცი და ქალი ახატი. ვერ გავსწორდი. ყვავილი არ არის სიხარულის. ის სიყვარული სიხარულის. ქალი და კაცი ხო ვიცი გადმოვინთხევ. შენ არ გადმოინთხევ, მაგრამ მე კი გადამანთხევ. და გავშოკავ აქვე პირდაპირ. ო რა გაჭმევს ბებო ისე ამას? რატო ბიჭო კაია? კი. რა? რა დაი? ნუ გასჯობდი გუნდის უსკვეცხე. რა? ნუ გასინჯო შეჭამე. რა უნდა გავსინჯო? კალბას ბევრად აჯობია. ხო, არ ჯობია საერთოდ. რა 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 გამოიხედავ. თვალებში გამოვიხედავ? თევზი აქვს. ძალიანაც კარგად ვიყურები დედა. თევზი აქვს. რაც დასარახია, ისე კარგად ვხედავ, რომ რაც მინდა. რაც არ უნდა არ და რაც არ მინდა, რაზე უნდა დავინახო ვერ გავიგე. რაც მინდა კარგად ვხედავ. აგინდა შენ? მეც გადამავიღე მერე რა. მე რა კედრას წნელიც. იყოს გამო. მე და ჩემი მწნელი. მე მიბრუა ფეხები ისე რომ თევზი, კალბასი, კალბასი, ძეხვი, კიტრის წნილი, კოკა-კოლა. კოკა-კოლა. კოლა. კაია კოლა, გაუმარჯოს. ვისაც კოლა უყვარდა. Cheers. ვისაც კოლა უყვარდა. ნუ კაი ხმა აქვს. ახლა მუკბანგი, ინა მიკროფონი. აბა. ეს გაასწორებდა. იცი ადრინდელი რო უფრო ხმახურობდა, ისეთები აღარ არის. ყველაფერი დაარბილეს. მე ხო სახლში ვაკეთებ. რა ხო რა. სახლში რო ვაკეთებ, ახლა სახლში გაკეთებ. ზოგს ტვინიც რბილი აქვს და კიტრი რო რბილი იყო დიდი ამბავი. გაჩუმდი შენ იმდენს ვლაპარაკობ მან. მისი იუნჯა. ო. ი არ არის ო. ეს რა არის? ი. ინგლისურად? თურქულად წერია. ინგლისურად ეგ არის y. Y არ არის ვაი. ვაი ვაი. ესე კაია მანქანით რო გადამხვან იმათ. რა ქვია? იქიდან რომ მომხვალ. მე უკვე ვერ გითხრა. ახლა ესე რა ქვია? ესე ტაქსი ყოველი ლარი უნდა მიცე და გადმოხვიდე. გადმოხვიდე, ხო, ორი არა, ხუთი. ხუთი გახადეს? მე იო, ხუთიო? ხო, ხუთი არ გადაიხადეს მაშინ? კი, ხო, ახლა გამახსენდა. იქიდან აქამდე ხუთი ლარი ამბავ. ბენზინს მოწვამს. ბენზინს კი არა, სხვათა შორის. აქედან რამდენი ვირთით რომ მივიდიოთ ილო? 10. ხო და ორი არა. იქიდან რა ამბავია 15? რა არის შორს მიდიხარ, იქიდან უფრო შორი მანძილია თუ როგორ ხდება? იქიდან ხო 15-ს აძლევ. იქიდან 15. რა მნიშვნელობა აქვს აქედან თუ 10 ღირს? იგივე გზა არ უნდა გამოიარო? ზოგი 15-ს იღებს, 10-ს არ იღებს. ზოგი ის იღებს 10-ს. რა ქვია იმ? შალვაო თუ რა ქვია? ხო, შალვა ვიცი. ხო. თორე მე ის ყველი კაცია იმას მანქანაში არ ჩაუჯდები. მე რომ დავყვე, მე ვიცი ბიჭუნა, ის არ იღებს იმას. შავი მანქანით რო. ხო. ხო, შალვა ქვია თუ რა ქვია? ხო, ის 10-ს იღებს. მე კაი ის არის აქვე, კაი მძღოლია. იმას ის მოხუცი კაცი იქაც საქალაქარად შეგვიყვანა რუსთავში. ხო. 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 15. 30 მივეცი და თქვენ მითხარით. არა, 30 ხო, იმიტომ რომ ხო, იმიტომ რომ უნდა წამოვეყვანეთ უკან. ხო, უკან უნდა წამოვიყვანეთ. ხო. აბა იყუთიან ერთ წამოვიდიხდი მართლა. მერა. ხელა იყო შექალო. ქეიძახო და ძღოლი. ძლის ჩამობრიგინდი იმიდან აქ კი. ძღოლი იძახოდა ბევრი რაღაცა იქნება მინდა იკარქიო. მაგრამ კარგი იყო. მე ძეხვები როგორი კარგი იყო. ყველაფერი კარგი. კარგად მსუყე. 100 წელი იცოცხლეს. კარგად მსუყე. თავის თმაშვილთან ერთად. ყველამ. სულ ყველამ გაიხარეთ და გამრავლდეთ. ერთმა გოგომ, მეორე გოგომ, მესამე ბიჭმა, მეოთხე ბიჭმა 200 ლარი ხო ჩაგვირიცხეს. პირველად. პირველად 200 ლარი ჩაგვირიცხეს. პირველი ინიციატივა. გიორგი იყო ის. ეგ იყო? არა. არა? ის სხვა იყო. ის სხვა გიორგი იყო. ის სხვა იყო. კიდე არსებობენ მართლა ეგეთი ადამიანები, კიდე. ბევრი, რამდენიც კი დავიძახით, მაგრამ ძალიან ბევრი. კი. კი. 100% მაინც ყველა კარგია, მაინც კარგია. აი უმრავლესობაშია კარგი. კი, 100%-ით მართლა კარგია სულ. ღმერთს მადლობა კიდე, რომ დარჩნენ ესეთი. კი, რო არის არსებობენ. ბოლომდე არ გაბოროტდნენ. კი. სიკეთე და სიყვარული გადაარჩენს მსოფლიოს. კი. მეტი ვერაფერი. უფალმაც ვინ არის მარინე ხო არ არის? მადლობა. ანუ ჩინეთში მიფრინავს ერთი წელი თუ? ხო, იმაში გაცვლა პროგრამაზე. უნივერსიტეტმა გავშვა. ჩინურ უნივერსიტეტში, ჩინურ უნივერსიტეტში ხო სწავლობდა და მაგათმა გავშვეს. ჩინეთიდან გავუშვა, იმიდან გავუშვეს, გაცვლითი პროგრამა. ეგ რაღა არის? თვითონ ის იშვებს, რა ქვია. გაცვლითი პროგრამა ქვია, ხო გიო? გაცვლითი პროგრამა, უნივერსიტეტი გიშვებს იქ, ჩინეთში. ჩინეთში კი არა, მარტო ჩინეთი კი არა, ნებისმიერ იმაში, რა ქვია, უცხოურ იმაში რო იმასაც შვები სწავლობ, ისინი გიშვებენ. კი, კაი მოსწავლე როცა ხარ? ხო. წარჩინებული მოსწავლე რო ხარ? ვითომ ნიავია, ქარია, მაგრამ ცხელა მაინც. მაგრამ აუ ლიბრედან რო გამოხარ სიცივედან როგორ გეცემა ხოლმე ეგრევე? ცხელი. ხო, ცხელი ჰაერი. აჰა. ამ გემრიელი არც ერთი არ არის. რა ხდება, კილკა ჩამოტარებით არის? კი. რა გვაშაყირე? რა გვაშაყირე უყურე ერთი? კარტოფილი კარგი. უყურე ერთი ამას. მე არ გაშაყირებ. პატარა არის. გადაწოდება გადმოწოდება არის და. მე არა, რა სუფრაზეა. ამის უთქმელი აღარაფერი არსებობს რა. რატომაც არა ვერ გავიგე. ვერ ვიტყვი თუ. ენა დაუგვალავს. ზურგში რო გიბერავს ჯენც ეგა და ჯენც რო ნეკმაგინთოს მერე. არ მიბერავს მე. რა ვიცი, შენ დაშვერილი გაქვთ ხოლმე დედაშვილს და არ ვერ მოგდის და მე რომ მომიბერავს ერთი წუთი რომ მომიბერავს ღან ნეკნი ამინთებს და ღან ის რა ქვია დირკველი კიდე. არა, შენ იქ გაცივი. იქ ნამეტანი მიბერავს, ეს ეს თმილს უშვებს. ნამეტნავად უბერავს. მე მგონია ხო წონია. ესა? იცი, განატარებით არის. ეგეცა თქვი რა. კიტრი ჩამოტარებით. ამიტომ ის ჩინური მაგიდა გვესაჭიროება. აი, ეს რო ტრიალებს. არ გამასქებო. პიპრი გემრიელია. რო ტრიალებს. შენ რა შეჭამენ? პიპრი არ შემიჭამე. ჩინური მაგიდა გვინდა. რა მერე? დედა, დედა. ჩინური მაგიდა გვინდა. რო ტრიალებს. ო. ქართული მაგიდასაც არ წავ. და შუაში ისა დგას. რა ქვია? გაზი აქვს. ეგრე რა უხობა მინდა. ქურა აქვს. ეგ მუკბანგებისთვის არის. იცი რატო? არა, ისედაც მაგით იმას აშვებენ. იმას ჭამენ, ცხელს ჭამენ იმას, რა ქვია. წვნიანს რაღაც. წვნიანს რაღაცას, ხო. და იმიტომ ტრიალებს? ტრიალებს, ესე არ იმას აშვებიან, რა ქვია. იღებენ. ხო? მოაბრუნებენ და რაც უნდათ იმას აიღებთ. მერე ძალიან კარგია. როგორ თავის თეთრს? ესე კი არ მოაბრუნებს ოღონდ, კი არ აბრუნებენ. ეგ მუდმივად ტრიალებს, უნდა მოასწრო იმის აღება რაც გინდა. ნუ ეგრე სადა არის? გიორგი ეგ განბეჯითობა. ეხა მაგ დავიწყებ მაგრამ. ტრიალ. ამეშლება ნერვები ვერ ავიღებ, ის არ მომხდება მაინც და მე რაც მე მინდა. ამეშლება ნერვები. რა შემომდიოდი აქ? ხო. უცნაურები არიან ჩინელები. ახლა ჩვენიანი შეეგუება ჩინურ საჭმელს. გამოექნება ვითომ. ჩინურ რესტორანში მინდა წავიდე. მე სურვილი არა მაქვს, მე მაქვს. რატომღაც არ მინდა. არ მიყვარს იცი ეგეთი რაღაც უცხო რაღაცების გასინჯვა. ძალიან იმაშვება. კარგია. ანუ შეიძლება გემრიელია, მაგრამ რა იდა რატომღაც. ბრინჯი გიყვარს და ბრინჯი არ მეტი კი არაფერი. ბრინჯი მიყვარს კი. ხო, მე ნუ ამ ჯერ ყოფილი ბრინჯი ჩინურად. არ მომეწონა ეს პიპრი და ეს ეს. კი ნახო კოკა-კოლაში ჩამივარ და აჰა. რატო დედა? ბულგარული აქვს. მეც ჩაჭიმე, მე არ მომეწონა. იცი რა არის, შეცვალეს ყველაფერი გემო რა. სხვათა შორის სად უფრო კაი კიტრები იყო ვიდრე ახლა. ვინც რო გამანარჩევა კარგი. რაღაცნაირი გემო აქვს. ხო, არ მოგეწონა გიო, ხო, ტუჩი. ვეღარ ავარჩიე კიტრი. ადრე ვიცოდი კიტრის არჩევა რომელი იყო კარგი. ეხლა ვიყიდი რაღაცას, არ ვარგა. ხო, არ ვარგა. კიტრი მწნილია ერე და. ვეღარ გავიგე უკვე რომელი უნდა ავარჩიო. მოტე ცოტა ჩემ ის. გემო დაუსხი რა დედა. დაუსხი. გემი არ ადვილად არა. მიყვარს ამაღა. აა, ამაღა. რაზე მოქველავს? ჩემი ტერი მოკვდეს. რა შენ? გულები, გულები. გუგო, ამას არ ვერ ავსვამდი საერთოდ. ახლა ეს უფრო მიყვარს მე. იცი რა არის? კოკა-კოლა. აი, რომ მიყვარდა ლიმონადს და იმედს ვამწვინებზე უკუსნიო. მე ფანტა მეჩემია. მე კოკა-კოლა ბევრად მრჩევნია ახლა ყველა სასმელს. ფანტა. მე ფანტა. ჰა, შენ ფანტა, ხო? კოკა-კოლა მე მიტოვებს, მიმწვრის გემოს. ხო, ეგ არ გავაკეთო. არ მიყვარს მე ეს, მაგრამ ადრე რა კარგად ფანტაც კი ქიმიაა. სხვანაირი გემო ქონდა დედა ყველა. გემო კი არა. ფანტაც ხო ქიმიაა. ამას რო გახსნი ეგრევე ამოვარდება ხოლმე სუნი. იმასაც აქვს. იმას არა აქვს იმდენად. ფანტას არა? როგორ არა, ყველას აქვს იმედი. აბა. მადლა წადი რაჭაში და გახსენი მურა ბაი მაშინ ჯავე წყალში და არც ქიმია და გაჯექი იქ. მურაბის მაგის გამო იმას წავიდე? არა, წავიდეთ. ვარიანტი არ არის. მოიცა, მურაბის და წყლის გამო იმაში წავიდე? რა ქვია? ხო. კი. წავიდეთ. ეგრე თუ გახსნარია, აგვიყიდი ბარემ იმას ნაბეღლავს და არა, ნაბეღლავი სხვანაირია უფრო. იქ უფრო ნატურალური ხო გაყვინებენ. კი. ცოტა ნამეტად. მე რას მინდა მურაბა? ამის ყუზაც უნდა მურაბა. მოგვცე? ხო, ცოტა. თბილისში და. ეგ ადამენია, მეთქი არ ავიდა, იმიტომ დავლე აისხებ შენ. მე რომ ისმენე ხოლმე რაღაც ნაყიდობებს რო ვიღებ ადამიანო. კაი, რა გებოლა. ახლა გახსენე. ეს გავხსნათ ახლა. ახლა ერთ დღეს რა კარგად გავხსენი ეს. გუშინ წინ არაფერი ვერ გავაკეთე, ისე დაივიყო, ეს ესეც წაიღიდედი რა გადა. კი ტრიში კი ნავჩობდი. ეგ კოზი აიღე და ეს იქ ჩემ კბილებს კიდე ჩანგრევა უნდოდა, ხო? აი, დიდი არ გაიყარო, გოგი. ეს მაცივარში შეგდო? ხო, მათ გააფარე და შედი. ეხლა მე დამეწყო. მე გავხსენე. რა ხო, ვერ. ნელა გიორგი. ოი შენი დედის დის დეიდის. მაინც და მაინც უნდა ამ მყრალები მიცე რა. მე ნუ იმყრალებ შენს რა. აუცილებელი უნდა იმყრალო. არა ის სიმართლე რო თქვა ზოგი კი ითხოვს. რასა შეიგინეო? ხო, ითხოვს. უნდა შეიგინო პარა. ზოგი ითხოვს. უნდა შეიგინო და მოუწევთ ერთი დღე. კი არ უნდა ის შეიწყებ რომ მისი დედაც და რაღა რა უნდა შეიგინო რა მოიგინო. არა თქვა. კარგად შევიგინებ ძალიან ნეტაში ბედნიერად ცხოვრება. მოუწევთ ერთი დღე მე ვიცი. ისეთი ის ცხოვრება მოვიდა რომ ქალი კაცი ყველა იგინება. კი, დიდი ამბავი. აღარ არის დიდი ამბავი. წევლას გინება ჯობია მე თუ რა მნიშვნელობა აქვს? წევლას გინევ გამრავლდები და წევლით გეკვდები. გინება თან ისეთი გინება იცის ზოგმა ქალმა რომ პიტაპირ შუბლში გეცემა. ძალიან კარგი. ძალიანაც კარგად, მე თუ მკითხავ. აა მე? კი რა მოიდი ისეთი ეგ გადმოტანი. არა. ის სხვა. ისე ზოგი კი ითხოვს ხალხო და მოუწევს ერთი დღე, მე ვიცი. ნუ კაი გაგია ხო კი ეგ არ გვინდა. მოსმენა. ძალიან უნდათ. აუ. ჰა? მოვისმენთ ჩვეულებრივად. მოსულია. მოსული პონტია. ჰა. გავფეცკდი რა. პონტებით რო დავიწყეთ საუბარი უკვე. მაიმუნობ ახლა თუ არა პონტები, პონტები. ყველაზე კაია კაი საუბარი. სასარგებლო. კი. შენი თავგადასავალი მოყევი. საუბარი კი კარგია, მაგრამ ხანდახან ეგეც საჭიროა. ზოგიერთი მიხვდეს. აღარ მოუნდეს მეორე. უი. ნელა. ნუ როგორ ხო იყიდე? რა მგონია? კი, აი, აი, როგორ არ იყიდე კაცო კბილი არ გვკიდე და მანამ შენ კბილი ტკივილი თავი აღარ გაქვს. უხანი ტკივილდა. სადა იეწა? გაგია რა? მე არ ვიცი როდის გამია ჩამეძინა და. ჩამეძინა და მე არ ვიცი გამია დილას რო გავიღვიძე აღარ ჩართული ტელეფონი ასე დეენდება არა, ასე გვქონდა. ახლა დღეს. დღეს. ხო და მე ვთქვი რა ხრუტუნია გაიხვი. გიო ბებო მეთქვი გაიხვიდე გამორთე ტელეფონი და დაიძინე მეთქვი რანაირად გაგძინა. ასე იცის. ღამეს. ხო დაწება ასე ხო უყურებს და გამოხვედავ იქიდან. გიორგი გეძინება. არა, არა მძინავს, აიღებს კიდე და კიდე შენ იცი ხოლმე ეგრე. შენ აღგავს. შენ. მეც ეგრე ვიცი. ხო. რო ძინავს, არა, რა მძინა. მე ბებია ჩემსაც ტელევიზორს რო დატოვებს ჩართულს. ხო. ძინავს, არა, ამოვალ და ძინავს. ხო. ხელი არ მეძინა, ბებო მე. ხიხი ყველანი შემომისხი. ცოტა შენ, ცოტა მე, ცოტა ბებია ჩემ და აღარ არის უკვე. აღარ დაგისხამოთ. ესენიც კი დააპატარავეს რა არის, ერთი ლიტრიც აღარ არის მგონი ესენი. წვირიანია როგორ არ არის. იგივეა რა. დაპატარავებულია ბოთლი არა იგივე. ხა ბოთა. ისე კი რაღაცა არის. ვერ დავღებდი შენ. თხილის არის. ხო? ვაფე გინდა მოგცემ. არა, აღარ ახლა. ახლა მე საჭმელს დავადგა. მე დაუღე ჭობა გადიქი. ხო ვჭამებთ და ხვალე გააკეთე. ხო ვაკეთე ხვალე? ცოტა მოზე რა ვჭამ. ახლა ვჭამი რა. რა ღამო არ არის? არა. შენ ღამის ჭამას უკვე გასივდი უკვე. მო, შენ ხო გახდა? მე არა მარტო ჩემზე. მე ვიძახი საღამოზე, ღამე კი არა. საღამო ახლა არის. შენ აქედან ღამდება. 6 საათია გაჭიმული. 6 კი არა, მეტი. 7-ის 1 წუთია. ხო და? ორიც გახდება მალე. მე მოვა სამი. მალაკოცა გაქვს, ისიც არ გაქვს, კაცო, ხო საღამოზე შეჭამ რაღაცას. ხო ბებო რა გეხმარება. მოდი რა. ის არის მალაკო დედა საჭმელი. გაი გეხუმრება და აი ხვალ იმასაც გავაკეთებ და ბურშსაც გავაკეთებ და ვიდეოც ჩავთვთოთ. კაი ასე იქნება, კვება. ძალიან. ხვალ თინძია მოიწამე. თინძიანი. ყველაზე ნაღდი ისიც მაქვს, რა ქვია. ვაფლი და ისა რა ქვია, არაჟანი. ხო. ყველაზე ნაღდი. ვაფლი და არაჟანი მიყვარს ერთად ხალხო. ხო, და შეჭამ ღამოს კიდევ სია. ხო, ცოტა არის ახლა ეს მაქვს კინოსაყურებელი. ალილ იბრაჰიმი. იმას უნდა უყურო მე რა ქვია იმ კინოსაც. 9 საათიან? 9 საათიანს თავისთავად უყურებ ის მაგარი კინოა, მაგრამ იმას დედა რა ქვია, აი მე რო უყურებ რა ქვია. მე ჰალის. ჰალილის. ჰალილი. მაინტერესებს. ჰალილ ფირათს უნდა უყურო? ხო, ბებო. სახელი და გვარი ისე მაქვს დამახსოვრებული გეგონება ჯარის ძმა კაცი იყოს. იყოს რა, რა უშავს. მე თურქეთში მინდოდა ჯარში. ადრე თურქეთში კი არა, გერმანიაში და იმაში მიდიოდნენ ჯარში. აქანა რო იხდიან ახლა და ჯარს ეძახიან. აი მაშინ ისე კი არ უნდა როსტომას ჯარში დარჩა. არ უნდა? აბა სად მიდის? რაც გინდა მელაპარაკე თუ არა? მე რა. არ მიყვარს. მ? ჯარი არც მე არ მიყვარს. რა უნდა ჯარში კა? ესენი ეძანებენ, როსტომას უთქვია კიდე დედს, რომ მე არა მინდა ანუ ისა. არ უნდა რა საჭიროა? არა, არ მინდაო. კონტრაქტზე წაიყვანენ მე რა თუნდა. რაღაცა რო იყოს. ხო. რა მაგარია. ეგ ღმერთმან უქნას. არა. ეგ არ იყოს, ეგ არ უგინდა, მაგრამ მაინც არ უნდა, არ არის საჭირო. ხელფასი კი დიდია, მაგრამ უცხო ენას არ სწავლობს. ხო, სწავლობენ, ხო? ხო. სასწავლებელია სამხედრო სპეციალური. და მე შეიძლება აქ კი არ იყოს, რო ისწავლოს უკვე. ნატოში გაუშვა. არ უნდა საცაგინე გაუშვა, ნატო არ თუ ნატო არის თუ აბა სად უნდა დავიწყო? გურამა? დავიწყებენ უკვე. 800 ლარიანიო რაღაცა რა თქვა. ნუ, ხათი ძმისშვილის მიგოროცა დაბადების დღე? ვის? ხათიას? კი. ხათიას 22-ში ქონდა, როგორ აღარ დროია რა. მაგრამ 22-ში ქონდა ხო? ე. ხუთი უნდა დავიფარო ხოლმე რომ მე მეუბნები და. რა უნდა ქნა? ქუდი, სათვალე კი მიკეთია, მაგრამ თვალებიდან ეტყობა არ შედის. ის მინდა. კეპი. ან შლაპა. სომბრერო დიდი. გინდა ხო, აი რა ჩემი. უკეთესია დიდი სომბრერო. მე დავგდები აი ივანთან და ბებია აი ფანჯარასთან ბებია ჩემს სერენადას უმღერს. ბებო ეს აღარ გინდა. ხო, ბებიას არ უნდა მღერა, შენ მიმღერე. ვაი! სერენადას ვაი! ვაიმე გიორგი. ეს გეყოფათ? ნაყინი ხო არ გინდა? მარა არა მე არ მინდა. ჰა? ცოტა ხან მე არ მინდა. ცოტა ხან. ნუ ეს უნდა შეჭამ, მე შეჭამ. ეს მე შევჭამ გაცო. მოდი ახლა დავიმშვი როგორც კუთხე. ახლა მოდი. გიორგი არ დაიწო! გაიპარსე ეს წვერი გაჯგვემჯვნებ ხარ უშონო. უნდა გავიპარსო ულვაშები უნდა დავიტყო. აი! ულვაში. ახლა დაიწყო ისევე ულვაში. მართლა მართლა. წავედი. დაგემშვიდობებით. გიორგი მომხედე ბებო რა უნდა გითხრე. შეიჭერს ძმები ოღონდ სხვანაირად. აი. არ მინდა, დამანებე თავი. არ უნდა ქონდეს დედა. ოღონდაცა დამანებეთ ყველამ თავი და თქვენ თმებს მიხედეთ. ნუ შეიჭირ ბებო, სტილი მიეც. არ მინდა. ვაიმე. სტილიც მიცემული აქვს და სტილიც არის. ისიც არის, რა ქვია. არა სტილიც და მილიც კიდე. წავედი. ყველა თავის თმას მიხედოს. წავედი დაგემშვიდობებით ხალხო მომავალ. თორე კიდე რაღაცას ვიტყვი და კიდე უღრმესი მადლობა ჩემო შვილო. შვილო. გაიხარე, გამრავლდი. გაბედნიერდი. ბევრი შეგაძენიოს ღმერთმა. ბევრი შვილო, ბევრი. აბა ჰე და აბა ჰო. წავედი მე. კარგად. ბაი.